განვითარებული, შემდგარი, განათლებული ქალები, რომლებიც პირად ცხოვრებას ვეღარ აწყობენ. სიტყვა შეპყრობილობა ყველაზე მეტად უხდება, რასაც ადამიანები სიყვარულს ეძახიან. ყველა ქალში ცხოვრობს ესეთი ანიმუსი, ანუ მამაკაცური მხარე, ყველა მამაკაცში ცხოვრობს ანიმა, მისი ფემინური მხარე. ანიმას და ანიმუსის ათვლა ყველაზე კარგად ხდება სასიყვარულო ურთიერთობებში. ნუ ასეთ ადამიანს მარტოობა არ შეუძლია? არა, მარტო რო რჩება, ისეთი თავდასხმები შემოაქვს. საერთოდ საიდან იწყება ეს ძიება? ადამიანი არ არის კარგად. ბედნიერება შენთვის აღარ მოაქვს არაფერს. როგორ უნდა დაიწყოს ადამიანმა გაცნობიერება? თქვენ რო ოთახიდან არ გამოხვიდეთ 10 წელი, თქვენ ვერასოდეს ვერ გაიგებთ როგორი ხართ. დაიწყეთ დაკვირვება რა ტიპის ადამიანები გიზიდავთ. სიყვარული ეს არ არის ერთმანეთის ყურება, არამედ ერთი მიმართულებით ყურება. არაცნობიერს ენა არა აქვს, ხვდები, ის ან სიმბოლოებით შემოდის შენს სიზმრებში, ან პროექციებით რეალობაში. რატო იყო კარგი გვიან ასაკში შვილის გაჩენა? ეხლა მე რო შვილი გამიჩინა 25 წლის ასაკში, ზუსტად ვიცი. აი ესე ვიყავი სადღაც ჰაერში. ადამიანი, რომელსაც გონია რომ მას ვერავინ ვერ უგებს, ეს არის ადამიანი, რომელიც ვერ უგებს ვერავის. 3 საათი საუბრობ ისე, რომ მარტო შენ საუბრობ და მე გისმენ, შენ უნდა მიხვდე, რომ ეს ურთიერთობა არ არის. შენ ახსნის გარეშე გაგიწყვეტია ურთიერთობა? კი. საერთოდ მე ამ ბოლო დროს არავის არაფერს აღარ. გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სალომე კასრაძის პოდკასტზე. ჩვენი წარდგენია თბილისის აკრები, ახალი თვითმყოფადი უბანი ქალაქში, ვაკე საბურთალოს შორის, ნაფეტრობის გზაზე, უნივერსიტეტის ქუჩიდან სულ რამდენიმე წუთის სავალ მანძილზე. ასე რომ თუ გეგმავთ ბინის შეძენას, ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში დაგხვდებათ ბმული, ეს არის აკრების ვებგვერდი, სადაც ნახავთ ამჟამინდელ შემოთავაზებას, რომელიც 20 ნოემბრამდე გრძელდება, ეს არის სპეცფასი. ამავე საიტზე თქვენ ნახავთ საკონტაქტო ინფორმაციას და შეგიძლიათ პირდაპირ დაუკავშირდეთ აკრების გუნდს. ახლა რაც შეეხება ჩემს დღევანდელ სტუმარს, დღეს მოვიწვიე ფსიქოლოგი ნონა ხიდეშელი, რომელსაც ძალიან ითხოვდა ჩემი აუდიტორია. დღეს ნონასთან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ მასკულინურ და ფემინურ ენერგიებზე, ამ ძალების ბალანსზე და იმაზე, თუ რა ხდება, როდესაც ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა ქალი თუ კაცი, უკუაგდებს თავისი ფსიქიკის ოპოზიტს, მამაკაცის შემთხვევაში ქალურ ასპექტებს და საწყისებს და ქალის შემთხვევაში მამაკაცურ საწყისებს. და მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ ამ თემაზე შევთანხმდით, რომ ეს იყოს ჩვენი პოდკასტის, რა თქმა უნდა, მთავარი თემა, შეიძლება სხვა რაღაცებსაც შევეხოთ, მაგრამ ამის გარშემო ვიტრიალებთ. ასე რომ დიდი მადლობა ნონა ამ საუბრისთვის წინასწარ. მოგესალმებით პირველ რიგში და ვისაუბროთ. მადლობა მოწვევისთვის. სანამ დავიწყებთ და პირველ კითხვას დავსვამ, ტრადიციულად უნდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი. ძალიან ეხმარება თქვენი გამოწერა, subscription-ი, ანუ ვიდეოს ქვემოთ ღილაკი subscribe, თქვენ დაგხვდებათ, რომელზეც უნდა დააწკაპოთ და გამოიწეროთ ჩვენი არხი, თუ გსურთ, რომ დაეხმაროთ ამ არხს განვითარებაში. იმიტომ რომ სტატისტიკა მაჩვენებს, რომ თქვენ ხართ ამ არხის და ამ ეპიზოდების მაყურებლები, მაგრამ ამათგან 65% არ არის ჩვენი გამომწერი. ასე რომ ეს არის სრულიად უფასო, ძალიან სწრაფი მეთოდი, რომ მხარი დაგვიჭიროთ და მე მადლიერი ვიქნები ამისთვის. ტრადიციულად ჩაწერები მიმდინარეობს პოდკასტ არეაში და დავიწყოთ. ნონა, დავიწყოთ სულ თავიდან. საერთოდ, რას ნიშნავს და რას გულისხმობდა იუნგი აი ამ ტერმინებში? ანიმა, ანიმუსი. და როგორ უნდა მოახერხოს ადამიანმა, რომ აი ეს ასპექტები, თავისი ფსიქიკის ოპოზიტები, ინტეგრაცია მოახდინოს ამ ძალების და რაში ეხმარება? ანიმა, ანიმუსი, ახლა უბრალოდ განსაზღვრებით, ეს არის არქეტიპები, საერთოდ ეს არქეტიპები იუნგის შემოტანილია. არქეტიპები ნიშნავს კოლექტიური არაცნობიერის რაღაც შინაარსებს, რომელიც შინაარსებიც გარკვეულ იდეას და სიმბოლოებს ატარებს. ეხლა რატო დასჭირდა სავარაუდოდ იმდენად ბნელ ადამიანის არაცნობიერში და იმდენად ბევრი რაღაც შინაარსი ცხოვრობს, რომ უბრალოდ მან ის შეეცადა, რომ გარკვეული სახელები დაერქვა იმისთვის, რომ შემდეგ ამის ინტეგრაცია მომხდარიყო. ეხლა ანიმა ანიმუსის არქეტიპი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირდაპირ არის ესე იგი ცნობიერება თავის თავში, აი თქვენ რაც თქვით, მასკულინური და ფემინური ენერგია, ეს არ არის რაღაც ესეთი ფიზიკური, ეს არის ცნობიერების ორი დაპირისპირებული რაღაც პოლუსი ფსიქიკაში. და შესაბამისად ანიმუსი ეწოდა მამაკაც ქალში და ქალის მამაკაცში ქალს ეწოდა ანიმა. და ესე ტერმინით უფრო ადვილია განსაზღვრო შინაარსი, რა თქმა უნდა, ეხა ესე მარტივიც არ არის როგორც ჩანს, იმიტომ რომ ადამიანები საუბრობენ ამაზე. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამის იდეურ დატვირთვას, ანუ ყველა ქალში ცხოვრობს ესეთი ანიმუსი, ანუ მამაკაცური მხარე, მასკულინური ენერგია რო თქვით თქვენ და ყველა მამაკაცში ცხოვრობს ანიმა, მისი ფემინური მხარე. ეს აბსოლუტურად ფსიქოლოგიურ დონეზე ვსაუბრობ ამას. რა არის ეხა? ზოგადად ანიმუსი ეს არის გონება, ეს არის რაციო, ეს არის ტრადიცია, ეს არის მართვა, ეს არის თანმიმდევრულობა და ანიმა, ეს არის ეს გრძნობიარე მხარე, ინტუიცია, შემოქმედებითი ენერგია და ეს ყველაფერი, რაც არის ემოციები და ესეთი უფრო ემპათია და ასე შემდეგ. ეს ანიმა და ანიმუსი თავის თავში ატარებს იდეას, რომელიც არის მნიშვნელოვანი, რომ შენი ნაწილი გახდეს და აქ ერთი, ესე ვთქვათ, რაღაცა ჩრდილი მას, რომელიც უნდა გაცნობიერდეს. მაგალითად, აი მასკულინური ანიმუსის ჩრდილი ეს არის ძალიან, როდესაც ადამიანი ხდება დისციპლინირებული, მაკონტროლებელი, უკვე რაღაც მმართველი და დანარჩენ ნაწილს კატეგორიული და ამ ანიმას ჩრდილი ეს არის, როდესაც ადამიანში ვითარდება მხოლოდ გრძნობითი სფერო, სრულიად ინფანტილური, რომელშიც აღარ არის რაციო. და აი ამის ბალანსი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ესე არ არის, რომ ქალს მარტო საკუთარი ანიმუსი აქვს გასაცნობიერებელი და მამაკაცს ანიმა. ქალს თავის ანიმაშიც აქვს გასაცნობიერებელი და მამაკაცს თავის ანიმუსშიც, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი იმართება მაგალითად მკაცრი დისციპლინირებული ტრადიციებიდან, ეს არის ზუსტად ანიმუსის ჩრდილოვანი მხარე და ეს მამაკაცმა უნდა გააცნობიეროს და როდესაც ქალი არის სრულიად ინფანტილური და როდესაც ამ ინფანტილიზმშია დარჩენილი და აი რაღაცა ესე ვარდისფერი სათვალით გრძნობითი სფეროთი უყურებს ცხოვრებას, ეს არის მისი ანიმას ჩრდილოვანი მხარე, რომელმაც მოიცვა. ეხლა რა არის მოგიცვას არქეტიპმა? არქეტიპი არის შინაარსი და შინაარსი, როდესაც ძლიერდება და გადმოდის ცნობიერებაში, ის ხდება მმართველი. ჩვენ სულ რაღაც შინაარსებით ვიმართებით, ხო? აი ჩრდილის არქეტიპი, ხო? როდესაც მმართველი ხდება ჩრდილის არქეტიპი, ადამიანი თავის და უნებურად ექცევა ნეგატიური ქცევების თუ ემოციების გავლენის ქვეშ და რატომ ნეგატიური? იმიტომ რომ ჩრდილი როდესაც არ არის გაცნობიერებული და ის ესე სპონტანურ მართვას იწყებს, ეს არის ძალიან ესეთი, მოდი ასე ვთქვათ, ცხოველური შემოსული ენერგია, ინსტინქტი, რომელიც თუ არ გაცნობიერდა, ანუ უნდა შეერთდეს, იმიტომ რომ მთავარი ცენტრი ჩვენი არის ჩვენი მე. ანუ ცნობიერების ის ნაწილი, რომელიც აცნობიერებს, რომელიც სწავლობს, რომელიც იაზრებს. და შესაბამისად ინტეგრაცია უნდა მოახდინოს ამ მემ, გააერთიანოს და დაალაგოს. თავისთავად ავტომატური ინტეგრაციები არ არსებობს. როგორც სინათლე, რომელიც თუ აინთება, უნდა აინთოს მთელ შენობაში ერთდროულად. აი ეს არის მაგის, ასე ვთქვათ, შინაარსობრივი დატვირთვა. ესე იგი შეიძლება ჩვენი მაყურებლებიდან ბევრ ადამიანს შეიძლება ამაზე არც კი უფიქრია, რომ მასში არსებობს აი ეს ოპოზიტი. და მაგალითად მამაკაცი ისე ცხოვრობს მთელი ცხოვრება, რომ მიაჩნია, რომ ის აუცილებლად უნდა იყოს მკაცრი, ზოგჯერ სასტიკიც, აი რაციო, დაგეგმვა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მას გონია და ჯერა, რომ ღმერთმა ის დაბადა ესე მამაკაცად და ეს არის მისი ბუნება. ამ დროს ხო ყველა ადამიანში არსებობს აი ეს ოპოზიტი, აი ეს არქეტიპი მამაკაცში ქალური საწყისია ჩადებული იმ თავითვე და ქალში არის მამაკაცური საწყისი ჩადებული იმ თავითვე. აი რას ნიშნავს ეს? რას გვეუბნება ბუნება ამით? ბუნება არ ვიცი რას გვეუბნება, მაგრამ ფსიქიკა გვეუბნება, რომ შენი მეორე ნახევარი ცხოვრობს შენში. მთელი სტრუქტურა ფსიქიკის აგებულია იმაზე, რომ შენი, აი სიყვარულზე რო ვსაუბრობდით წეღან, შენი მეორე ნახევარის რაღაცა ესეთი მითოსური სიყვარული და ლიტერატურული და ჰაი-ჰუი და რაღაცა ჩემი მეორე ნახევარი ესეთი გამოთქმაც არის, ხო, ეს არის შენში და სწორედ ამათი ინტეგრაცია იწვევს ფსიქიკის გამთლიანებას ადამიანის, ასე ვთქვათ, აი ამ მაღალ ენერგიაში, მაღალ ცნობიერებაში გადასვლას. რაც შეეხება, რომ ზოგმა არ იცის, ზოგმა არა, საერთოდ არ იცის ადამიანმა. და ის ნაწილიც კი, რომელიც თulis რომ რაღაც იცის, იმანაც არ იცის, იმიტომ რომ მხოლოდ საუბრობს ამაზე. მაგრამ ეხა საერთოდ რატო, ან იუნგს რატო მოუვიდა ეს იდეაში? საერთოდ როგორ წამოვიდა, ხო? ადამიანი რაც არ უნდა იყოს ესეთი რაციო, დისციპლინა, მუდმივი წესრიგი, ადამიანი არ არის კარგად. საერთოდ საიდან იწყება ეს ძიება? ადამიანი არ არის კარგად. ადამიანს აწუხებს რაღაც, თითქოს რაღაცა ასაკამდე მიდიხარ, სწორად აკეთებ, ანუ ბიზნესი აშენ, ისა აშენ, ესა აშენე ტიპი ხარ რაღაც და უცებ ხვდები, რომ გამოიფიდე, აი ეს ბერნაუთი გეწყება და ბედნიერება შენთვის აღარ მოაქვს არაფერს. აკონტროლებ, თითქოს ყველაფერი ისე გაქვს, როგორც უნდა იყოს და ეხლა ნახე აი ეს განსაზღვრება, რომ ისე მაქვს, როგორც უნდა იყოს, საიდან წამოვიდა. ანუ შენი განპირობებიდან შენ სადღაც წაიკითხე, ან წინაპრებმა გადმოგცეს, ან კულტურამ, ან წიგნებმა, ნუ ან რაღაც ესეთი უკვე საზოგადოებრივი აზრია შექმნილი, რომ სწორი არის ეს. აი თუნდაც ეგ იდეა, რომ მამაკაცი მასკულინური მართველი და ქალი რაღაც ესეთი ნაზი, ქალური, ეს არის აბსოლუტური არასწორი, მცდარი, მე ვიტყოდი პირიქით, ეს არის ანიმას და ანიმუსის ჩრდილი გააქტიურებული და მაგიტომ არის, რომ შემდეგ ეს ორი ნაწილის ურთიერთობა ყოველთვის ან ტოქსიკური ხდება, ან ძალით ურთიერთობა, ან ერთი მხარეა დამარცხებული, ან მეორე და საბოლოო ჯამში კარგად არავინ არ არის. ანუ ადამიანი უნდა გაცნობიერდეს, ეს მოეთხოვება ქალს, კაცს, აქ ბიოლოგიური სხეული საერთოდ არაფერ შუაში არ არის. ცნობიერება და ფსიქიკა არის, ფსიქიკა აბსოლუტურად ყველა ადამიანისთვის. უბრალოდ მამაკაცი, მოდი ასე ვთქვათ, სხვა ცენტრიდან იყურება, ქალი სხვა ცენტრიდან, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მათ ერთნაირი ცენტრები არა აქვთ, როდესაც ამ წრეს გაივლიან, ხო? აი ეს მომენტია, მეტი არაფერი. ესე იგი, შენ ახსენე, რომ ზოგმა კი არა, არავინ არ იცისო ეს თავისი რაღაცა ფსიქიკის ოპოზიტური, ეს მასკულინური და ფემინური ენერგიები. და აი ეს რო არ იცის ადამიანმა, ეხლა როგორ შეიძლება, რომ ჩვენ მაყურებელს აი ამ პოდკასტის ფორმატში, ამ ერთი საათის ფორმატში ავუხსნათ, როგორ შეგიძლია რომ აუხსნა, როგორ უნდა დაიწყოს ადამიანმა გაცნობიერება, როგორ უნდა მიხვდეს, რომ ის უარყოფს თავისი ფსიქიკის, ვთქვათ, მამაკაცი ქალურ ასპექტს და ქალი მამაკაცურ ასპექტს. კი ბატონო. რა არის ამის ნიშნები? ყველაზე, ეხლა მოდი ასე ვთქვათ, ჩვენ საერთოდ გაცნობიერება გვაქვს პროექციების დონეზე, ანუ ადამიანი როგორია ეხლა, თქვენ რო ოთახიდან არ გამოხვიდეთ 10 წელი, თქვენ ვერასოდეს ვერ გაიგებთ როგორი ხართ. ანუ აი ეს საბავშვო ბაღი, სკოლა, შემდეგ ინსტიტუტი თუ რაღაც სამსახური, ამის შემდეგ მეზობლები შენი უბნელები, ხო? მათთან ურთიერთობაში ბავშვობიდან შენ ხარ რაღაცა ჭიდილში, ხო, რაღაცა შეხლა-შემოხლაში ან კარგ ურთიერთობაში შენი სურვილები ეხეთქება მათ სურვილებს. აქედან იწყება ზოგადად ადამიანის გაცნობიერება, ანუ პროექციით შენგან რაღაც გამოდის, წინ გვხვდება და შენ გგონია რომ მასთან გაქვს გასარჩევი. ეს არის ზოგადად ათვლის წერტილი. ანიმას და ანიმუსის ათვლა ყველაზე კარგად ხდება სასიყვარულო ურთიერთობებში. აი ეს არის ყველაზე შედარებით გამჭვირვალე სითხე, სადაც შენ შეიძლება რაღაც დაინახო შენში, მაგალითად, შენი სასიყვარულო ურთიერთობები იწყება ასე, გიყვარდება და მოგწონს რაღაცა გარკვეული ფსიქოტიპი და შემდეგ დასასრული მიდის ყველა ერთი მიმართულებით ერთ წერტილში. აი აქედან იწყება, ახლა საიდანაც მე დავიწყე და ყველა ადამიანმა ხო, რა მჭირს? ადრე თუ გაუცნობიერებულ მდგომარეობაში თუ ადამიანი ამბობს, რომ ის არ ვარგა, ის არ ვარგა, ის არ ვარგა, გაცნობიერებულ მდგომარეობაში ვიწყებ ფიქრს, რა მჭირს, რატომ მთავრდება ესე ჩემი ურთიერთობები, ან რატომ ვიწყებ ისეთ ადამიანებთან ურთიერთობებს, რომლებთანაც შემდეგ არაფერი არ გამოდის, მაგრამ მიზიდავს მაინც ეს ადამიანები. აი ეს მიზიდულობა არის შენი ცენტრის გადატანა მათში, ანუ გააქტიურდა შენი ანიმუსი. ესეა ხო, აი ვიღაცა შეგხვდა და არ გესმის, როგორ იუნგი ამას ეძახდა ხშირად, რომ აი თითქოს მაგიამ მოიცვა შენი გონებაო რა, აი გახდი შეპყრობილი ამ ადამიანით, ხო, ეს სიტყვა შეპყრობილობა ყველაზე მეტად უხდება, რასაც ადამიანები სიყვარულს ეძახიან. აი მაგ დროს, ხა იმ დროს არ ვიცი რამდენად ადეკვატურია ადამიანი, მაგრამ მერე ეს ტკივილზე გადის, დაცარიელებაზე, შენს თავმოყვარეობაზე, შენს ტკივილებზე და უკვე იწყებ დაფიქრებას. პირველ რიგში მოდი ესე ვიტყოდი, დაიწყეთ დაკვირვება რა ტიპის ადამიანები გიზიდავთ. აი რა ტიპის ფსიქოტიპებზეა საუბარი ადამიანებიც გიზიდავთ, ესე იგი ეს ნაწილია თქვენში ყველაზე მეტად ჩრდილში, იმიტომ რომ ჩრდილს უნდა გაცნობიერება. მთელი ჩვენი ეს მოგზაურობა და დრამა ადამიანის ცხოვრების არის არაცნობიერის მცდელობა. გადმოვიდეს, გაცნობიერდეს, შემოუერთდეს ცნობიერს და აი ადამიანი გადაიყვანოს რაღაცა სხვა მდგომარეობაში. ანუ მე როგორი ადამიანის და როგორი პარტნიორიც და როგორი სხვა სქესიც, მეორე სქესიც მიზიდავს, რას ებრმები და ეჯაჯვები მაშ ეგ არის შენი ჩრდილი. ანუ ეს არის ის, რაც მე არ მაქვს გაცნობიერებული და რაც აუცილებლად უნდა გავაცნობიერო, რაც მე მჭირდება, ანუ. კი, თუ გინდა რომ საერთოდ პირად ცხოვრებაში დალაგდე და პირად ცხოვრებაზე მნიშვნელოვანი შენ თავთან დალაგდე, ხვდები? მაგალითად, აი სტატისტიკურად ხა მე რასაც ვაკვირდები, ძალიან ინფანტილურ გოგოებს და ძალიან აი ეს ვიზუალზე აწყობილ აი ეს სექსუალურ ანუ გოგოებს ძალიან იზიდავთ ესეთი ძალიან სერიოზული, შემდგარი, მკაცრი, თანმიმდევრული და ჭკვიანი მამაკაცი. პრაქტიკულად აქ ხდება ყველაზე მეტად ეს ჩაჭიდება. ეს ნიშნავს, რომ მათში სწორედ აი ანიმუსის ამ ნაწილს ზინავს და ამ ნაწილის შემოერთების გარეშე არ იქნება ხსნა. შემოერთების საკუთარ თავში. შენ უნდა გააღვიძო შენ თავში რაციო, ლოგიკა, თანმიმდევრულობა, დისციპლინა. და პირიქით, თუ მაგალითად მამაკაცში არის ეს ძალიან რაციო, დისციპლინა ის, მას იზიდავს აი ესეთი ფემინური ნაზი. ფემინური, ხო, ცოტა რომ მის გონებრივ მდგომარეობაზეც ვერ ვისაუბრებთ დაზუსტებით როგორია. შემდეგ თითქოს იწყება ურთიერთობა და შემდეგ არის რაღაც მტაცებლის და მსხვერპლის ურთიერთობა, რომელიც აპოგეას აღწევს მალე და მერე იშლება, ანუ რაღაცა და ყველაზე ტოქსიკურს უკვე რას ვეძახით, იცი, რომ ამ ადამიანებმა ერთმანეთი ამოწურეს და ვეღარ შორდებიან, რჩებიან ურთიერთობაში, მერე იწყება გამოფიტვა, პირადი შეურაცხყოფა, რჩება ბრძოლა ამ ჩრდილთან, იმიტომ რომ როდესაც ეს გაცნობიერება არ ხდება და მხოლოდ მისი არქეტიპი იქ დარჩა, ჩემი აქ და ეს ეხება ერთმანეთს, ეს აუცილებლად ამოიწურება, იმიტომ რომ შენ უბრალოდ გაჩვენა პროექცია შენმა არაცნობიერმა და ეხლა უნდა იმუშაო. ვერ შორდებიან მერე ერთმანეთს. იმიტომ ვერ შორდებიან, რომ ეს შენი გაუცნობიერებელი არქეტიპი არსად არ მიდის და თუ შეძელი დაშორება, კი ვერ შორდები, მომენტალურად სხვაში გადაგაქვს პროექცია. გადახტა, ანუ და წინ დაგხვდა. ეს მანამდე ივლის, სანამ შენ არ დაიწყებ ამის გაცნობიერებას. მოდი პროექცია რა არის? აგვიხსენი თუ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება მაყურებლისთვის ეს ტერმინი პროექცია არის შენი კონკრეტული შინაარსის გადატანა სხვაში და შეფასება. ადამიანს რაღაცა თავისი, მაგალითად ის რომ მე ვარ უსუსური, მე ვარ მატყუარა, მე ვარ მშიშარა, გადააქვს მეგობარში, პარტნიორში და ამბობს, რომ მე მძულს მასში შიში, მე მძულს მასში ეს რაღაცა უსუსურობა. აი ეს არის პროექცია. საკუთარი შინაარსის გადატანა მეორე ადამიანში. ანუ ის რაც ადამიანშია, მის ფსიქიკაშია, მაგრამ ვერ ხედავს, ვერ აცნობიერებს, ის ხედავს ამას მეორე ადამიანში. მეორე ადამიანში, კი, და რასაც მკვეთრად ხედავ მეორე ადამიანში, მკვეთრად რაც გერჭობა თვალებში, ეგ არის შენი. თორე შეიძლება ახლა ძალიან ბევრი თვისება ქონდეს ადამიანს, რაც შენ არ გაქვს, მაგრამ რაც გერჭობა, რაც გაღიზიანებს, რაც იწვევს ემოციებს, აი ეს მინდა დავაკონკრეტო, თორე ხა ხო ვკითხულობ ხოლმე მე რაღაც პოდკასტებზე კომენტარებს იმას ან ლექციებზე და ცოტა არაადეკვატურად მიფრინავენ მერე. ყველა თვისება არა, რაც შენში იწვევს ამ გაღიზიანებას. საერთოდ გაცნობიერება როგორ ხდება, აი მე რა ეტაპზე ვარ. აი ადამიანების ქცევა კი არ მაღელვებს. ადამიანებს უყურებ, სიტუაციას უყურებ, რაღაც кейსში ვარ, რაღაც ან მეგობრებში ვარ, ან რაღაც სამსახურში მნიშვნელობა არ აქვს და რამ ამაღელვა. აი მომენტალურად ამაზე ვიწყებ ხვდები დაკვირვებას. ის კი არა შენ რა გააკეთე, მე რა მომხვდა შენი, იმიტომ რომ მე თუ შენი რამე მხვდება, ესე იგი ჩემში კიდევ ხაზებია. და მე თუ ადამიანის ქცევები მართავს, ესე იგი მე ყოფილვარ სუსტი და ჯერ ისევ დაღლეჩილი ადამიანი. ხო, ესე იგი, აქ ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ პარტნიორზე ვისაუბროთ და არა იმაზე, როგორი ადამიანები გვიზიდავს, ზოგადად, საზოგადოებაში, სოციუმში, რა მაღიზიანებს მეორე ადამიანში. ანუ აქ შეიძლება ვისაუბროთ ურთიერთსაპირისპირო ემოციებზე, რა მაღიზიანებს და რისკენ მივილტვი, რა მომწონს, რა აღმაფრთოვანებს. ერთი და იგივეა. პოზიტიური და ნეგატიურის მნიშვნელობა არ აქვს, ორივე შენია და სოციუმი შენი სარკეა. შენ რომ უყურებ სოციუმს, შენ იხედები საკუთარ სარკეში, ხვდები? და მეორე მომენტია, რამდენად გინდა შენ დაინახო შენი სახე, ჩვენ აი მაგალითად რო არ მოგვწონს დღეს ის რაც საქართველოში ხდება, ეს ჩვენი გონების ანარეკლია, ხვდები? და როდესაც ვწერ ხოლმე მერე მიწერა, არა მე არა ვარ ესეთი და რატო უნდა ვიტანო ის მას, არა ხარ. მივხვდი, რაღაც დოზით ყველა ვართ აი ამ სოციოკულტურით განპირობებულები. და სანამ ჩვენ არ დავიწყებთ ამის გაცნობიერებას, აი ეს ერთ წრეზე იტრიალებს ყველაფერი. და მოდი ჯანსაღ ურთიერთობაზე ვისაუბროთ. აი რა ხდება, როდესაც ქალს მიღებული აქვს თავისი ფსიქიკის მასკულინური საწყისი და მოდი ჯერ მარტო ქალზე ვისაუბროთ. აი ქალი, რომელსაც მიღებული აქვს, როგორ მამაკაცთან პოულობს საერთო ენას? ქალს, რომელსაც მიღებული აქვს თავის მასკულინური ნაწილი, ის არის, მას აქვს უნარი მოусმინოს უკვე ადამიანს. ანუ ჩვენ ზოგადად უსმენთ მარტო საკუთარ ხმაურს. ეხლა მე არ ვიცი, აქ ხშირად არ მეთანხმებიან, ჩემთვის არ აქვს მაგას მნიშვნელობა, მე ამ გზას გავდივარ და ვიცი ეს როგორ ლაგდება ფსიქიკაში, ხო? რეალურად შენ უსმენ შენს ხმაურს, შენს სურვილებს, აი მაგალითად, როდესაც ადამიანს ვეკითხები, აი რა გინდა შენ ამბობ, მინდა ვიყო ბედნიერი, რა არის შენთვის ბედნიერება და ის გიყვება, მქონდეს ეს, ვიყო ეს, მე ეს, იმან გამიკეთოს ეს, ამან გამიკეთოს ეს, მომცეს ეს. ეს ნიშნავს, რომ შენ ჯერ შენ სურვილებს უსმენ. შემოერთებული გაცნობიერებული ანიმუსი ქალში, ეს ნიშნავს, რომ ეს ქალი იაზრებს უკვე რა უნდა და ეძებს პარტნიორს. 50-50-ზე არ ეძებს მხსნელს, გადამრჩენელს, რომელიც მას ცხოვრებას შეუქმნის, ბედნიერებას მოუტანს, აუწყობს და ნუ მოკლედ რაღაცა აი იმაში აუშენებს რაღაც კოშკებს ის ეძებს პარტნიორს. აი ეს არის უკვე ეგზიუპერმა რო თქვა სიყვარული, ეს არ არის ერთმანეთის ყურება, არამედ ერთი მიმართულებით ყურება. მას ჭირდება გამზიარებელი, ვის ესაუბრება. აი უკვე ღრმად ხდება უკვე ამათში სხვა რამეები აქტიურდება. მათი საერთო ხედვა, მათი საერთო იდეა, მათი სურვილი რაღაცა მიმართულებით იარონ. და იქ ყველაზე მთავარი ის არის, რომ იქ მიჯაჭვულობა არ არის, არ არის ტოქსიკური და ერთმანეთს არ ეკიდებიან, ემოციურად ხვდები და ერთმანეთს არ ტანჯავენ და არ ადანაშაულებენ, იმიტომ რომ გაცნობიერებული წყვილში თუ პრობლემა იწყება, ის ხვდება, რომ მასთან ეს რაღაც ახალი ეტაპია აღმოსაჩენი. აი ეს ხდება შემდეგ ადამიანში. მაგრამ ადამიანი მაინც ხო პარტნიორს ესე უყურებს, ანუ მასში ხო მაინც რაღაცა მოსწონს, რაღაცა იზიდავს პარტნიორში, ხო? ჩვენ ზოგადად ადამიანებს გვიზიდავს ერთმანეთი, ხა ერთთან მეგობრობ, მეორესთან ვერ მეგობრობ. ეს უკვე რა წყობა გაქვს შენ შინაგანი სტრუქტურა? ეხა მე ვისთან ვმეგობრობ, მე მყავს ეხა მეგობრები მცირე, მაგრამ ჩემი აი წლების ვიშიც ჩემი სამყარო ცხოვრობს, ანუ ჩვენ ერთმანეთის ჩვენი სამყარო არის საერთო, ხვდები? აი ეს არის, ეს მიზიდავს, ხვდები? ანუ ეს ჩემი ტერიტორიაა, ჩვენ მსგავსი ტერიტორია გვაქვს, ჩვენი ცნობიერება ერთ ველშია. ეს არის მიზიდულობა რეალურად. ანუ ის არ გაძლევს რაღაცას, რაც შენ გაკლია, არ ავსებთ ერთმანეთს თუ აი როგორ რა მაინტერესებს, იცი რაღაც ზღვარი სად არის, როგორ გავიგო მე ჩემს რაღაც ჩრდილებს ვპროეცირებ იმ ადამიანში და ამიტომ მომწონს ის რო არის მხსნელი და ასე შემდეგ, თუ მეც ვარ მხსნელი და ჩემნაირი მომწონს. პირველ რიგში როგორ იგებ, იცი, სულ რაღაცას ითხოვ და სულ პრეტენზია გაქვს, როდესაც პროექციას აკეთებ. სულ რაღაცა გინდა, სულ პრეტენზია გაქვს და სულ რაღაც არ მოგწონს. და როდესაც არის ესეთი ცნობიერ დონეზე მეგობრობა, იქ არაფერს არ ითხოვ, არაფერს არ აბრალი, უბრალოდ მიდიხართ ერთად რა. შეიძლება რაღაცა პერიოდები ცალ-ცალკე იყო, თქვენ თავში იყოთ, ხვდებით ერთმანეთს, იქ ბევრი კითხვებიც აღარ არის, იცი, ისეთი უტყვი გაგება მიდის რაღაცნაირი, ესმის მას შენი რომ ამ წუთას გინდა მარტო ყოფნა, შენ გესმის მისი, თქვენ უბრალოდ ერთმანეთის სამყაროში ყოფნა მოგწონთ. მაგრამ აი მთავარი ფაქტორები ეგ არის ითხოვ, ადანაშაულებ და ეს უკმაყოფილება გადაგაქვს მასში ამით უნდა გაიგო. თორე ეს ანიმუსთან რო ლაგდები ან კაცი ანიმასთან კი არ მთავრდება შენი განვითარება, იქ შემდეგ უამრავი რამე შემოდის, იმხელა მე ხო ამ გზას გავდივარ, ეს არის უძირო ორმო, აი ვერ გეტყვით საიდან რა ხდება, საერთოდ აქვს ამას დასასრული, მე არ ვიცი, ხვდები, მაგრამ ცნობიერება, რომელიც ამ არაცნობიერის ხარჯზე ფართოვდება, ის ხდება არა მარტო ფართო, ძალიან სტაბილური, თანმიმდევრული და ხმაური რო წყდება გონებაში, შენ გესმის მეორე ადამიანის, მის საუბარს რო უსმენ, რაღაცა ესეთი სუბიექტური აღქმა კი აღარ გაქვს, რომ შენ პირდაპირ შენ ეგოს ჩაარტყა, ის არის, არა. მაშინაც კი თუ ის ადამიანი არ იქცევა რაღაცა მომენტში შენთვის მოსაწონად, შენ. ამას პირად შეურაცხყოფად კი არ იღებ, შენ ხვდები, რომ ის თავის გზაზე დგას, თავისი ტკივილი აქვს თუ თავისი გადასალახი. აი იქ სხვა დონეზე ხდება დანახვა, ხვდები? აღარ არის ეს მტერი, მოყვარე, მახლობელი, მიღალატა, ესეთი უკიდურესობები აღარ არის. უბრალოდ ჩვენ ხვდებით, რომ ჩვენ მივათრევთ ამ სიზიფეს მიწყველა, რაღაცა სიზიფეს ლოცყველა და მივდივართ ამ გზაზე და ჩვენ საბოლოო ჯამში ჩვენ თავში უნდა დავლაგდეთ. ხო, ანუ პრეტენზიები მეორე ადამიანის აღარ, ეგ მორჩა კვდება, არ არსებობს პრეტენზია, რომ ვიღაცა მე უნდა გამაბედნიერო, საერთოდ არ არსებობს, საერთოდ ფსიქიკაში მსგავსი არ არსებობს არაფერი. მაშინაც კი თუ თქვენ შეხვდებით ძალიან აი ერთი მაღალი ცნობიერების ადამიანს და მის ენერგიაში კარგად ხართ, როდესაც წახვალთ, თქვენ ისევ თქვენს აი ამ რაღაცა გაურკვევლობაში ბრუნდებით და ხვდები, რომ შენ უნდა მიხედო შენს თავს აუცილებლად და მეორე ადამიანიც თავის გზას გადის. ეს არის ნიშნები. როცა ახსენე ერთნაირი ადამიანები, ანუ ერთნაირი პარტნიორები გიზიდავს და ერთ მორევში იხარშები, ასე რომ ვთქვათ. აქ გარეგნობას რა ადგილი აქვს? მე მაგალითად სულ ვიყავი რაღაც 35 წლამდე ერთნაირი გარეგნობის მამაკაცები მიზიდავდა. აი ერთნაირი, ჩემზე მაღალი რაღაცა ისეთი მხარბეჭიანი და ასე შემდეგ. ნუ მაღალი მაინც დარჩა რაღაც კრიტერიუმში, მაგრამ 35 წლის მერე ეს აი სრულიად გაუცნობი არა. ამაზე რო გითხრა რომ დავჯექი და ვიფიქრე რატომ მომწონს ერთნაირები, ასე არ ყოფილა, მაგრამ თავისით მოხდა რაღაცნაირად, რომ სრულიად სხვა გარეგნობის და სხვა თვისებების მატარებელი მამაკაცები მიზიდავდა. და ერთ-ერთ შემთხვევაში იყო ესეთი, რომ ამ ადამიანს ჰქონდა ბავშვური რაღაც თვისებები, რაც მე ძალიან მომწონდა. და ასეთი ბავშვური თვისებებით მე არასდროს არ მომწონდნენ მანამდე კაცები და აი იქვე, აი ამ მოწონების პროცესშივე ვგრძნობდი, რომ მე მაკლდა ეს აი ის ბავშვური რაღაც სილაღე, რაღაც სპონტანურობა, აი მაშინვე ვაცნობიერებდი, რომ მე ეს მინდა ჩემ ცხოვრებაში, რომ აი ამ კაცში რაც მომწონს, მე მინდა რომ აღვადგინო, იმიტომ რომ მე მივიწყებული მაქვს ეს რაღაც ბავშვური სილაღეები. აი ეს რა პროცესია, რომ იცი რა არის, ეხა როდესაც ინტეგრაცია იწყება, იქ რაღაცა ერთი მოცემული ჩარჩო კი არ არის, ხვდები, რომ ერთია და ვსო. რაც შეეხება გარეგნობას, მგონია რომ ეს ცოტა გემოვნებაა, რომელიც ძალიან ბავშვობიდან ყალიბდება. აი მე მაგალითად, აი საერთოდ ქერა მამაკაცი არ მომწონდა, არ მომწონს და მგონი არც მომეწონება არასდროს, მაგრამ რას ვერჩი ქერა მამაკაცებს ხო მშვენიერი, ძალიან ზოგი ძალიან სიმპათიურია, მაგრამ აი ჩემში ხო არა. ეს არის გემოვნება, რომელიც ყალიბდება ბავშვობიდან, სავარაუდოდ ეს აქ აი იმ შენს შიდა ხატებაში შექმნილი მამაკაცთან რაღაც იდენტობა და ეს ყალიბდება ბავშვობა, წიგნები, განცდები, ვიღაცა ტიპი, რომელიც ოდესღაც დაინახე და იმაზე აი იცი იმდენად ბნელა ამ ბავშვობაშიც და როდის რა ჩამოყალიბდა, რომ მაგრამ მაინც ყველა ადამიანის გარეგნობა რაღაც სიმბოლოს ატარებს, ხვდები? და შესაბამისად ეს სიმბოლო ოღონდ როდის ჩაჯდა შენს არაცნობიერში, ხა ამას მე მგონი მამა ღმერთი ვერ გაიგებს ზოგადად ადამიანში და ის ფაქტი რომ თქვენ ჯერ მოგწონდათ ისეთი და მერე ისე ფემინური, ის ბავშვური მოგეწონათ, მგონია რომ რაღაცა ტიპის გაცნობიერება რო ხდება და ის ნაწილი რო ინტეგრირდება, მერე იმის უკან ამოხტება ახალი გასაცნობიერება, ახალი ტრავმა და მერე უკვე სრულიად ახალ რეალობას. ამიტომ ეს მუდმივი პროცესია, მაგრამ მთავარი რა არის, იცი? დავასრულოთ ტოქსიკური, დავასრულოთ მიჯაჭვულობა, დავასრულოთ აი რაღაცა შენ უნდა და შენ დამნაშავე ხარ, რომ მერე გალაითდეს და წავიდეს და წავიდეს უკვე შედარებით მშვიდად ეს პროცესი. მოდი ამ ტოქსიკურობაზე უფრო მეტი ვისაუბროთ და აი ამ მიჯაჭვულობაზე, რატო ეჯაჭვება ადამიანი პარტნიორს, ქალი კაცს თუ კაცი ქალს? მიჯაჭვულობა ხდება იქ, სადაც ათვლის წერტილი არ იცვლება. ანუ შენ მიეჯაჭვე ძალას სიტყვაზე, გონიერებას თანმიმდევრულად სულ ერთია, მაგრამ შენში წერტილი არ შეცვლილა, ანუ არაფერი არ გაცნობიერდა. და შესაბამისად ის ადამიანი ამ თავისი შენს ანიმუსს ხო აქტიურებს, შენ ანიმუსს ეჯაჭვები რეალურად, რაღაცა აი შენი ანიმუსის ის ნაწილი გააქტიურდა, რომელიც შენია და ამან სხივი შემოიტანა, იმიტომ არის რომ უცებ ადამიანი რაღაცნაირ შეყვარებულივით რო ხდება, ანუ ვითომ და რაღაც ენერგიები მოსდის, ეგ ნაწილი გააქტიურდა, ეხა ის ნაწილი, რომელიც გააქტიურდა, ელოდება, რომ შენ დაინახავ და ინტეგრაციას დაიწყებ, მაგრამ შენ ინტეგრაციას. ანიმუსთან კი არ იწყებ, იმ პიროვნებასთან იწყებ და პიროვნებასთან ინტეგრაცია ეს არის მიჯაჭვულობა. ეჯაჭვები ჯერ ეს გიზიდავს, მერე უკვე ეჯაჭვები შენ სიამოვნებას მასთან განცდილს, რომელიც მიდის წარსულში. ამიტომ არის, რომ სიამოვნებას და უსიამოვნებაც მედლის ორი მხარეა, ორივე არის განპირობებულობისგან და ორივე არასწორი. მერე იმასაც კი ხედავს, რომ ეს ადამიანი მასში აღარ იწვევს ემოციას, მაგრამ ის მძაფრი შეგრძნება იმდენად დიდია, რატომ ეჯაჭვება ადამიანი პირველ სიყვარულს? აი რატომ არის დაუვიწყარი? იმიტომ რომ მძაფრია. იმიტომ რომ პირველი იყო და ყველაზე ეს აიწია, ხვდები, ამ რაღაცა დუღილის ტემპერატურა თამასა მივიდა ცენტრში და შემდეგი ესეთი ძლიერი აღარ იყო, ხო? ესეა ყოველთვის ყველა სიამოვნება ესეთია და შენმა ტვინმა ჩაციკლა, რომ ეს იყო ერთადერთი, თორე ის რო ერთადერთი ყოფილიყო, დარჩებოდა შენ ცხოვრებაში, ნუ არ იყო რეალურად, ხო. მეც მქონდა ეგ პირველ სიყვარულზე და რა. ხო და შესაბამისად, ანუ ადამიანი ეჯაჭვება საკუთარ სიამოვნების ყველაზე მაღალ შკვალას, მაღალ წერტილს და აი შემდეგ ამას აღარ აცნობიერებს. ანუ ასეთ ადამიანს მარტოობა არ შეუძლია? შენი აზრით? რომელიც ადვილად ეჯაჭვება პარტნიორს. არა, მარტო რო რჩება, ისეთი თავდასხმები შემოაქვს არაცნობიერს. ეხლა მარტო რა არის უყურე. შენში ხო ცხოვრობს ეს დემონები, ანუ გაუცნობიერებელი შინაარსები და ნუ ადამიანებში კიდე გადადის. აი ჩაიკეტე მარტო და თავდასხმა წამოვიდა, ანუ როგორ მოდის შფოთვა შემოდის, საშინელი სიცარიელის გრძნობა და არ იცი რა ხდება და მერე ზოგადად ეხლა ესე ღრმა გაცნობიერებული ხო არ არის ადამიანი, არა არ იცის, ვერ იგებს, ეწყება შეტევები, ეწყება შფოთვები, პანიკური შეტევები, ვერ ხვდება, მარტოობა, აი სიტყვები, სულიერი სიმარტოვე, მარტოობა, ეს განცდა რაღაც უფსკრულს გავს შენში, მაქედან მოდის, რომ ის თავს გესხმის. ეხა არაცნობიერს ენა არ აქვს, ხვდები, ის ან სიმბოლოებით შემოდის შენს სიზმრებში, ან პროექციებით რეალობაში და როცა შენ ეს მოსმენა არ შეგიძლია და ვიწროა და დიდი კედლები გაქვს, ხო, იქ დიდი შანსია, რომ ცოტა ფსიქოლოგიური პრობლემები დაეწყოს ადამიანს და ამიტომ ყველაზე სწორი ჩვენი ფსიქიკისთვის ეს არის სოციალიზაცია, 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 იმიტომ რომ ადამიანის ცნობიერებამ თუ შექმნა ეს სამყარო, შექმნა იმიტომ, რომ მას სხვანაირად არ შეეძლო საკუთარი თავის შემეცნება. მეორე ადამიანის გარეშე? ხო, იმიტომ რომ სარკე ჭირდებოდა, ნუ არ არის ესე მოწყობილი, რომ ჩაიხედო და დაინახო სამწუხაროდ. და მარტო რო ხარ, ამ დროს არავინ არ გყავს, ანუ თუ გინდა ფიზიკური მარტოობა ვთქვათ, ან სულიერი მარტოობა, ნუ სულიერი რა თქმა უნდა უფრო ისეთი აუტანელი ბევრი ადამიანისთვის. აი, როდესაც მარტო ხარ და თავს გრძნობ არათუ მხოლოდ მარტო და ადამიანებისგან იზოლირებულად, არამედ აი ამ შენ დემონებთან ხარ და ამ დემონებს ვერ უმკლავდები, სახელსაც ვერ არქმევ რა არის და მაგარ გაუგებრობაში ხარ. დემონები ხო აზრების სახით შემოდის. ჩრდილი ხო აზრების სახით შემოდის და აიმე ანუ რა ხდება? გიტევს პირველი რა? ეს არა მაქვს, ის არა მაქვს, ეს უნდა მქონდეს ჩემ ასაკში, ეს ისე აქ ეხა რაც არ უნდა მარტო იყო, გამოქვაბულში არა ხარ, ხო? დღეს საერთოდ ამ გაჯეტების ფონზე არ ვიცი, საერთოდ აქ თუ არა ადამიანს მარტოობის აი ეგ საშუალება. გაქცევა არის ნომერ პირველი გაჯეტები. არავინ არ არის მარტო 24/7-ზე ყველა კომპიუტერშია, ტელეფონშია თუ რა, იცი ხო? შესაბამისად ეს ინფორმაცია სულ მოდის რა. და პირველი თავდასხმა ხდება ესე, რომ ეს არა გაქვს, ეს ვერ გააკეთე, ის ვერ გააკეთე, იქ ვერ წახვედი, შენი ტოლი იქ არის, შენი ტოლი იქ არის, ესე შემოდის პირველი თავდასხმა და მაინც გაიძულებს სოციალიზაციას, ხვდები? მაგრამ თუ შიშებმა ჩაკეტა, აქ უკვე ვიღებთ ფსიქიკურ დარღვევებს. ანუ კი ხვდები, რომ გინდა, მაგრამ ვეღარ გადიხარ უკვე, გეშინია ყველაფრის, გეშინია ყველა ემოციის გეშინია, უხერხულად ხარ, გწხვენია, ხო? ეს ეხა უკვე კლინიკური დარღვევებია, აქ სერიოზული ჩართულობაა საჭირო და მუშაობა. მაგრამ ჩვეულებრივ დონეზე, აი ძალიან საინტერესო სიტყვა თქვი სულიერი მარტოობა. აი რა არის სულიერი მარტოობა? აი მე არ ვიცი. აი მე ვიტყვი ნონა ხიდეშელი, მე არ ვიცი რა არის სულიერი მარტოობა. არც არასდროს ვიცოდი, იმიტომ რომ რაღაც სამყარო მუდმივად იყო ჩემში, სამყარო, რომელთან ერთადაც მე ვიზრდები. ამ სამყაროში რაღაც ხდებოდა, აი სულიერი მარტოობა რა არის? ამის გამოცდილება მე არ მაქვს ნამდვილად, მაგრამ თუ აქვს ადამიანს განცდა სულიერი მარტოობის, მგონია რომ პირველი კითხვა აქ უნდა დასვას, რომ რა არის სულიერი მარტოობა? ანუ ესე იგი კედლებში ხარ სადღაც გამომწყდეული, რომ შენ საკუთარ. თავთან ვერ ამყარებ კონტაქტს, თორე შენ ხარ იმდენად სავსე დიდი ენერგიით შიგნით, რომ ამ ენერგიას თავისი ტალღები და სიხარულები და რაღაც მარტივი თუნდაც ურთიერთობებში შესვლის უნარი აქვს და მგონია, რომ ეს სულიერი მარტოობის უკან უფრო დგას რაღაც შიშები, რაღაც უხერხულობები, ეგოც დიდი შანსია, რომ აი რაღაცა მიდიხარ, გინდა რაღაცა ტიპი იყო, თუ ვერ ხარ, გარბიხარ ეგრევე და აქ უკვე დასანახია ზოგადად შენ რას ითხოვ ურთიერთობებში, სადაც ინტეგრაციას ვერ ახერხებ. ან შესაძლოა უკვე ამ ტრავმებისგან საერთოდ იყოს შენში ჩამოყალიბებული ძალიან მძიმე ბავშვობა, სადაც არის, ხო? რომ უკვე სამყაროს მტრად მოიაზრებ, იმიტომ რომ იქ გატკინეს, იქ გატკინეს, ვერ მიიღე დახმარება, დედა არა, მამა, ნუ ხო როგორც არის, ხო, უმძიმესი ქეისებია, ხო, უმძიმესი პლანეტაა. აი მანდ შესაძლოა იყოს უკვე ჩამოყალიბდა განპირობებულობას, დაერქვა სახელად აი სამყარო მტერი და უკვე შედიხარ ურთიერთობაში, ყველას უყურებ ეჭვის თვალით, არავისი არ გჯერა, მგონია რომ რო გაიცინა შენზე გაიცინა და მერე ისევ იკეტები. აი ეს ჩაკეტილობა ჩემი აზრით არის ზუსტად სულიერი სიმარტოვე, თორე არ შეიძლება სულიერად იყოს ადამიანი მარტო, იმიტომ რომ უსასრულოდ დიდი სამყარო ცხოვრობს ადამიანში. და ადამიანებს აქვთ აი ეს დანაკლისი, რომ მე ვერავინ ვერ მიგებს. ან მაგალითად ვიღაცა ადამიანი, ვინც უგებდა, აღარ არის მის ცხოვრებაში. ან წავიდა, გარდაიცვალა, ან სადღაც წავიდა და ეს ადამიანი დარჩა მარტო და აი ეს არის მისი სულიერი მარტოობა, რომ ადამიანს გონია, რომ აუცილებლად ვიღაცა უნდა იყოს, აი ვიღაცა, ან ადამიანი, ან ვთქვათ რაღაცა სხვა, რაღაც ფენომენები, რომ არ იგრძნოს თავი სულიერად მარტო. და აი შენ რო თქვი რომ მას გონია რომ ვერავინ ვერ უგებს, არავინ ვერავინ ვერ ხედავს. აი ეს ვერ დანახვა არის კიდე ჩემთვის ძალიან საინტერესო ფენომენი. მოდი გეტყვი ერთ რამეს რა. პირდაპირ ადამიანი, რომელსაც გონია რომ მას ვერავინ ვერ უგებს, ეს არის ადამიანი, რომელიც ვერ უგებს ვერავის. და ეს პროექციით აბრუნებს. რას ქვია შენ ვერ რა უნიკუმი ხარ ეხა ეგეთი დაბადებული რომ შენ ვერავინ ვერ გიგებს. ეს არის ჩვეულებრივი დრამაში გაჭედილი ადამიანი, რომელსაც უნდა რომ სადაც მივა იყოს ცენტრში ყურადღების, ყველას ფოკუსი იყოს მასზე. არიან სხვა შორის ესეთი მეგობრები თავიდან რომ გისმენენ. ეხა მეც მყავს, იცი ადამიანები და აი მე მათთან დღეს მაქვს კონტაქტი გაწყვეტილი ჩემი რაღაც ბავშვობის მეგობრებთან, არ ვიცი თუ მოусმენენ ამას და რამეს გაიგებენ. როდესაც ერთხელ, ორჯერ, ოთხჯერ 3 საათი საუბრობ ისე, რომ მარტო შენ საუბრობ და მე გისმენ, შენ უნდა მიხვდე, რომ ეს ურთიერთობა არ არის. მესმის მოგისმინე ერთხელ, მოგისმინე ორჯერ, გავიგე შენი ტკივილი, შენი ის, მაგრამ როდესაც შენ იმის უნარი არ გაქვს, რომ მეც იმ 3 საათში ორი სიტყვა მათქმევინო, შენ ნუ გიკვირს, რომ მე შენთან ურთიერთობა აღარ მინდა, მე წავალ შენგან აუცილებლად ხვდები, იმიტომ რომ ეს არის ნევროტული საუბარი, როდესაც შენ მარტო შენ თავს უსმენ. და ადამიანი, რომელიც მარტო თავის თავს უსმენს, ის ამბობს მერე, რომ მას არავინ უსმენს და მას ვერავინ უგებს. რას ქვია, ეს ყველაფერი არის მოგისმინე, მომისმინე, ვისაუბრეთ, გავცვალეთ და თან ესე კი არ უნდა იყოს, რომ შენ ეგოცენტრულობის ეს არის პიკი, ხვდები? და თან ესე კი არა, რომ შენ მე ყველაფერში დამეთანხმო, ზუსტად ეს არის დიალოგი, რომ შენი სიტყვები მე მაფიქრებს და ჩემი სიტყვები შენ გაფიქრებს. და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ და მე შენ გეტყვი, რომ იცი რა, სალომე, მე რაღაც ეს მეწყინა და შენ მე მეტყვი, ჩვენ ამაზე ვიწყებთ ფიქრს, რომ იმ მომენტში რა გამექცა, რომ ეს გავაკეთე. თუ ეს არ არის და შენ რაც მონოლოგის რეჟიმში ცხოვრობ, ბოდიში რა, ეხლა ყველას თავისი პრობლემა, ყველას თავისი დემონები ყავს და შენი მოსმენა, ესენი არიან ნევროტული ადამიანები, ქვიათ მათ ფსიქოლოგიაში და მათ აუცილებლად ჭირდებათ დახმარება. იმიტომ რომ ადამიანი უსმენს მარტო საკუთარ თავს. შენ ახსნის გარეშე გაგიწყვეტია ურთიერთობა? კი. საერთოდ მე ამ ბოლო დროს არავის არაფერს აღარ. საერთოდ აღარ. რატო გადაწყვეტე? ანუ როცა ხვდები რომ ვსო სათქმელი აღარაფერია დგები და მიდიხარ ეხა ახსნა, იცი რა არის სალო, როდესაც ახალგაზრდა ხარ, მაშინ გჯერა რომ ახსნას აქვს რაიმე მნიშვნელობა. დღეს მე როდესაც ძალიან ბევრს ვხსნი ჩემს ლექციებში და ჩემს პოდკასტებში და ინდივიდუალურად და ვიღაცა აი შეკითხვას უცებ მისვავს რაღაცა, იქ მესამე მსოფლიო ომი როდის იქნება, ხვდები რომ იქ დიალოგი ვერ შედგა. რა უნდა ახსნა აქ? და ზოგადად სანამ გავწყვეტ ურთიერთობას, მინიშნებები მაქვს. მაგრამ. თუ არის ყრუ კედელი, იქ აუცილებლად ვწყდები და მეორეა კიდე. უბრალოდ ურთიერთობამ ამოწურა თავის თავი. იქ ურთიერთობა კი არ გაწყვიტე. ამოწურა თავის თავი. ხო, აი აღარაფერია სათქმელი ხდები და ეხლა ესეთ ადამიანს ორი წლის მერე რო შეხვდები, გიხარია, 5 წუთი, მართლა გიხარია და აი გულსფელად რო გითხრათ, მოგონებებში აღარ ვატარებ, აღარ მაქვს აი ვინმე გამახსენდეს ცუდად. ან საერთოდ არ მახსენდება ადამიანი და თუ მახსენდება რაღაცა სითბო და ღიმილი სულ მომდის იმ დროს გატარებული რაღაცა იქ, მაგრამ დღეს აღარ არის, იცით, ჩვენ სხვადასხვა ტერიტორიებზე ვართ და აი ჩვენ შეიძლება ერთ სივრცეში ერთ საუკუნეში ვიბადებით, მაგრამ ცნობიერებით ჩვენ ყველა სხვადასხვა განზომილებებში ვართ და ეს ძალიან ბუნებრივია და როდესაც ადამიანები ესე შორდებიან ერთმანეთს, მე მათ ხშირად ისე ვცდილობ, რომ დავეხმარო, რომ ეგ შენ არ მიგატოვა. უბრალოდ ამოიწურა და წავიდა. Всё. ეს არის ფსიქიკის სტრუქტურა. მოდი ისევ ჩვენს ანიმა-ანიმუსს დავუბრუნდეთ, ჩვენს მთავარ თემას. ეხლა ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე, როცა ქალს არა აქვს მიღებული თავისი მასკულინური ფსიქიკის მასკულინური ასპექტი, მაგრამ რა ხდება, როდესაც ამ ქალში მასკულინური ასპექტი არის ზედოზირებული? ანუ ის კი არა, რომ თავისი ოპოზიტი ვერ დაინახა და ვერ მიიღო. ამ თავის ოპოზიტში ცხოვრობს. იგივე ხდება. ეგ არის, ეგ მე წეღან ხო ვთქვი, რომ როდესაც ეგ დიდი დოზით შემოდის, არის ეგეც ჩრდილი გააქტიურდა. მისი ანიმას ჩრდილის ასპექტი გააქტიურდა, მამაკაცური ქალი და მთლიანად მოიცვა და ეგეც ერთი მხარე, ანუ სანამ ეს ყველაფერი მთლიანად არ ინტეგრირდება, ყველაფერი არის ერთი მხარე. და შესაძლოა ეს გამოიკვეთოს მერე უკვე ჩვენ რასაც ორიენტაციებს ვეძახით, მაგრამ ნებისმიერ სიტუაციაში მაინც ერთი ნაწილია წინ წამოსული, ერთმა კონკრეტულმა არქეტიპმა მოგიცვა, არქეტიპის ნაწილმა მოგიცვა და რა თქმა უნდა უნდა დაიწყო გაცნობიერება აი ამ შენი უკვე მგრძნობიარე ფემინური ამ რაღაცა ცოტა ემპათიური ნაწილის. ხო და აი როგორ შეძლოს თანამედროვე ქალმა, ეს ხო თანამედროვეობის პრობლემაა თუ პრობლემას უწოდებთ, რომ ქალს უჭირს, ნახე, ქალს უჭირს დაიჭიროს ბალანსი იმაში, რომ თან იყოს დამოუკიდებელი, თან იყოს ძალიან აქტიური, შემდგარი, რეალიზებული და თან იყოს ესეთი ნაზი, მიმღებელი, რაღაც აი ეს ფემინური. რა საჭიროა იყო ნაზი მიმღებელი ვერ ხვდები. ხო, ნუ ანიმას არქეტიპზე თუ ვსაუბრობ. ხო, არა, ნუ სინაზის გამოხატულებაც აღქმაც რაღაცა მგონი ძალიან ის გვაქვს ჩვენ, აი. ხო, ეს კითხვაც მქონდა შენთან, რომ აი ფემინური ენერგია რას ნიშნავს შენთვის, მაგრამ აი ფემინური ენერგია არის ემპათიური ენერგია, ემპათიური პირველ რიგში, ინტუიციური და აი ეს მგრძნობიარე, რომელსაც ესმის ადამიანის ტკივილის სულთან მიტანა შეუძლია. ეს არის და არა რაღაცა ესეთი სექსუალური პოზა და რაღაცა, არა. აი ეს არის ფემინური ენერგია, ხვდები? აი ძალიან ემპათიური, ძალიან მგრძნობიარე, ძალიან ზედმეტ ემოციებს როდებ ადამიანში. მიმღებიც. ხო, მიმღებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ნახე, დაუცველი ხდები ემოციაში. იმდენად შემოდის სხვისი ემოცია შენთან, რომ ეს რაციო ვეღარ გიცავს და მერე ეს ძალიან გთრგუნავს და შესაძლოა რომ შენში სერიოზული რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემები გამოიწვიოს. ანუ შენ ეს საშუალო, ესეთი ოქროს შუალედი უნდა დაიჭირო, ხვდები? მაგალითად, აი ნახე მიმღებლობა რა არის, სალო. მიმღებლობა არის მიიღო ადამიანი ესეთი, მაგრამ გესმოდეს, რომ ეს შეიძლება კარგი არ არის. მიმღებლობა რა არის, იცი? ჩვენ ვიღებთ ეხლა რომ სადღაც ომია და ბავშვები იხოცებიან თუ ქალები თუ კაცები, რა მნიშვნელობა აქვს და ეს ფაქტია და ეს მივიღეთ, მაგრამ ეს ჩვენ არ მოგვწონს, ხვდები? მაგრამ ნუ ეხლა ამ წუთას ვერ ვცვლი ვერაფერს. მიმღებლობა არის ამან შენ დეპრესიაში არ ჩაგაგდოს, არ წაგაქციოს, აპათიური არ გაგხადოს, ან არ ეცე ვიღაცას, რომ შენ რო ესეთი ხარ, უნდა შეცვალო, უნდა მოკლა, უნდა გადაგიარო. მიმღებლობას ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ვაცადოთ მას განვითარება. როდესაც ბავშვის შვილის მიმღებლობაზე ვლაპარაკობთ, ის კი არა რომ ყველაფერი მომწონს მისი, მაგრამ მიღებით მე მას ვაძლევ საშუალებას, რომ თავის გზაზე იაროს და თავის შეცდომები დაინახოს. ჩვენი ბავშვობის ტრავმები, რაზე დგას, იცი, რომ არ გვაცდიდნენ ამას. ჩქარა, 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 ესეთო, ისეთო, ისეთო და მერე იყო რომ ეს უცებ ეს შფოთვა იწყებოდა რაღაცა და რაღაც პოზას იღებდი უკვე გარეთ, კაი გოგოსი და შიგნით, რა ვიცი, იყავი მამრავლებად დაშლილი. ასე რომ გონიერება უნდა იყოს შერწყმული ემპათიურობასთან, რაციო უნდა იყოს შერწყმული გაგებასთან და ეს რაღაცა ცივი და ძალიან ცხელი კი არ უნდა იყო ადამიანი. უნდა აცნობიერებდე, რომ ეხლა ეს ადამიანი. შეიძლება რაღაც ძალიან არასწორს აკეთებს, მაგრამ მოდი იქნებ შევძლო იქიდან მოვარე, აქედან რაღაცაში, ან დავანებო თავი და განვითარდებს. მკაცრი განმსჯელი რაციო ყოველთვის აფუჭებს ყველაფერს და პირველ რიგში შენ შეაფუჭებს, იმიტომ რომ როდესაც შენ განმსჯელი ხარ, მერე შენ მუდმივად ვეღარც მეგობრობ, უკვე რაღაცა იდეალი გაქვს, როგორი უნდა იყოს, ვინ უნდა იყოს, რანაირი იყოს და აღარ გამოდის. ხო და ადამიანებს და რეალობას საერთოდ ვერ იღებ ისეთად, როგორიც არის და შენი ამ რაღაც ხდები, ხო და მერე მიხსნიან, რომ აბა როგორ მიყვარდეს ეს, მიყვარდეს. მოდი რა შენში დაინახე ეგ, რომ ეგ პრობლემა მარტო იმ ადამიანს კი არა, შენშიც ცხოვრობს ეგეთი ადამიანი. და აი ამის ბალანსი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამის ბალანსით შენ გაცნობიერებას ახერხებ არა მარტო შენი, არამედ სხვისი. შენ გაქვს ინდივიდუალური სესიები, ხო, კლიენტებთან? შეგიძლია გვითხრა რა შეიძლება გამოიკვეთოს, აი შენი ემპირიული დაკვირვებით, ქალების მთავარი პრობლემა რა არის? ჩვენ გვყავს აუდიტორია 85% ქალები არიან და ამიტომ სხვათა შორის დღეს მე რასაც უყურებ ქალების პრობლემაში, ყოველ შემთხვევაში ჩემთან ვისაც დიდი დოზით მოდიან, ესენი არიან აი ყველანაირად განვითარებული, შემდგარი, განათლებული ქალები, რომლებიც პირად ცხოვრებას ვეღარ აწყობენ. პარტნიორულ ურთიერთობაზე მაქვს, ხა მე არ ვთვლი, რომ პირადი ცხოვრება ეს მაინც იმის ოჯახია. პარტნიორულ ურთიერთობას და ამაზე ვფიქრობ ძალიან ბევრს ამ ბოლო დროს ვესაუბრები მათ და ვფიქრობ, რომ რაღაცები იცვლება სამყაროში. ანუ ჩვენ რაღაცა გაგებით გავიზარდეთ, როგორი უნდა იყოს ქალი, როგორი უნდა იყოს კაცი, მაგრამ ამავე დროს რეალობამ დაგვაყენა სხვა რამის წინაშე, რომ მივყევით ჩვენ ჩვენს განვითარებას და ეს ძალიან სწორია, ქალი რო განვითარდა ქალის, მაგრამ სადღაც დარჩათ მაინც კაცის გარკვეული იდეალი. მამაკაცშიც მოხდა ეს ხვდები? ანუ ჯერ მთლად ვერ გაცნობიერდა შენი რეალობა და იდეალი, რომელიც შენ მაინც გქონდა იმ მამაკაცზე და ის რო შენი რეალობას ის იდეალი ვეღარ პასუხობს, იმ დრო აღარ არის ხვდები, შენს რეალობაში ვერც იქნება ეგ. მგონია რომ ამან გამოიწვია ეს აცილება მამაკაცებშიც და ქალებშიც, იმიტომ რომ მამაკაციც ესეა, თან უნდა ესეთი ძალიან განვითარებული, განათლებული, შემდგარი, დამოუკიდებელი ქალი, თან სადღაც აქ არქეტიპი იმ რაღაცა ფემინური, მორჩილი იმის ამის ხვდები და ამას პირიქით უნდა რომ თან ესეთი ტიპი იყოს, ძალიან კარგი, ძალიან გაგებული ძალიან ის და თან უნდა რომ კიდე ეს მასკულინური მმართველი. ეს აირია, ხვდები? და მგონია რომ ამ დალაგების პროცესში ვართ უბრალოდ რა და თუ ამოსავალ წერტილს ვიპოვით, იმიტომ რომ იქიდან რომ აი მოდი დაანგრიე რა ეს წარმოდგენა, რომ ესეთი უნდა იყოს კაცი ან ესეთი უნდა იყოს ქალი და უბრალოდ მიყევი პარტნიორულ ურთიერთობას და რაღაცა წერტილებს ნუ დასვამ, რომ იქ უნდა მიმიყვანოს ან იქ უნდა მიმიყვანოს და უბრალოდ ერთმანეთის აი ამ გაზიარებით თუ გაგებით იქნებით, მგონია რომ ეს დაალაგებს რა. სადღაც გაჭედილი ვართ რეალობასა და იდეებს შორის და აი ეს ვერ დალაგდა ჩემი აზრით. და შენი გამოცდილებით. ხო, ეს დასკვნა პირადად ჩემია, აი სხვა ახსნა მე არ მაქვს, რატო მოხდა ის, რაც ხდება ეხლა. რა მაინტერესებს იცი კიდე? როცა ვსაუბრობთ ჩვენ ქალის როლზე ზოგადად და აი დედის როლი, ცოლის როლი და ასე შემდეგ. მე მახსენდება შენი ერთი პოდკასტი იყო თუ ლექცია აღარ მახსოვს, შენ გააჩინე, ასე თქვი, რომ მე გვიან გავაჩინე შვილი. და ეხლა გკითხე რამდენი წლის იყავი და 33 ისო და მე გვიანი მგონია 40 უნდა იყოს, იმიტომ რომ მე თვითონ ჩემი ასაკიდან გამომდინარე მაქვს ეს რაღაცა მოლოდინები. რატო იყო კარგი გვიან ასაკში შვილის გაჩენა? არა, მე შვილი რო გავაჩინე, აბსოლუტურად ვიცოდი რა მინდოდა ცხოვრებაში, გააზრებული, გაცნობიერებული ვიყავი და ჩემი შვილი ჩემთან ერთად გაიზარდა. ანუ შვილი რო გავაჩინე, მე აღარ მქონდა ის აი რაღაც სამყარო რო გინდა გასავლელი რო გაქვს და აი ჯერ რო არ გაგივლია ახალგაზრდა ხარ ის გინდა, აი ეგენი აღარ იყო. იყო ვიცოდი რა მინდოდა, რატო მინდოდა, როგორ მინდოდა და ეს ბავშვი გავაჩინე ჩემთვის ნამდვილად რა. და ბევრად მშვიდი იყო აქ, აი ერთად გავიზარდეთ, ეს ბავშვი იყო რაღაც ახალი სინათლე ჩემ ცხოვრებაში. და მგონია, რომ ბევრად დალაგებული ვიყავი, მისი მოსმენა შემეძლო, მისი გაგება შემეძლო, ენერგია მქონდა მისთვის, ოღონდ ერთი გავაჩინე, ზუსტად მივხვდი, რომ იქ მეორე ვეღარ იქნებოდა, იმიტომ რომ კოლოსალური ძალა უნდა, კოლოსალური ენერგია და ყურადღება უნდა ბავშვს და. მე ამიტომ ვფიქრობდი, რომ კიდე შეიძლება და 1-2 წელი უფრო გვიან. ხო, კი, იმიტომ რომ რაც უფრო ჩამოყალიბებული ხარ, რაც უფრო მყარი ხარ და ემოციურად, ფსიქოემოციურად, თუნდაც პროფესიულად, მით მეტი საშუალება გაქვს, რომ შენ შულს მისცე ყველაფერი. ხო, მე რო შვილი გამიჩინა 25 წლის ასაკში, ზუსტად ვიცი. აი ესე ვიყავი სადღაც ჰაერში, რა უნდა გამეკეთებინა ამ ბავშვისთვის, ეს იქნებოდა ტრაგედია ჩემთვისაც და მისთვისაც. აუ, აღარ მახსოვს ადლერთან წავიკითხე თუ სად წავიკითხე, რომ როდესაც 18-19, აი რაღაც მოზარდობა ახალი დასრულებული, რომ ამ ასაკში როცა იქმნება ოჯახიო. ესე იგი ეს პარტნიორები ერთმანეთს აწვალებენ, იმიტომ რომ თვითონვე არ არიან ჩამოყალიბებული საკუთარ თავში და მეორე ადამიანს იყენებს იმისთვის, რომ თვითონ რაღაცას დაემსგავსოს და თვითონ ჩამოყალიბდეს პიროვნებად. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ხო ვამბობთ, რომ სოციალური არსებები ვართ და ჩვენ მეორე ადამიანი გვჭირდება აუცილებლად, რომ გავერკვეთ ჩვენ ვინ ვართ, ხო? აი აქ სად არის ეს რაღაც ოქროშუა გული, რომ მეორე ადამიანის გამომყენებელი კი არ ვიყო ჩემი ინტერესებისთვის და რაღაც მე თვითონ რო არ გამირკვევია რა ვარ და რა მინდა. არ არის, უბრალოდ ნაადრევი ქორწინება ნიშნავს, რომ ერთ ადამიანზეა ყველაფერი გადატანილი და ძალიან დიდ ტვირთს კიდებენ ეს ორი ადამიანები ერთმანეთს და ამ დროს ძალიან გაურკვევლები არიან თავის თავში რეალურად რა. და შესაბამისად შენ იქ ვალდებულებაც გაქვს, საჭიროებაც გაქვს, ემოციაც გაქვს და გინდა არ გინდა მას კიდებ ყველაფერს. ახლა წარმოიდგინე აზრი არ ხარ საერთოდ არაფრის და შენი იდეებით, შენი ჩრდილით, შენი განპირობებულებით ამ ადამიანისგან ითხოვ ყველაფერს და ტანჯავ ბუნებრივია, იმიტომ რომ იმას კიდე თავის თავი ვერ გაურკვევია და ცოტა რო აი ცხოვრობ მეგობარი შეყვარებული დაშორდი მერე ახალი შეყვარებული მეგობარი კოლეგა იქ ნაწილდება პროექციები და გაცნობიერებას იწყებ მაგალითად როგორ მქონდა იცი ეტაპები როგორ მქონდა ის ცხოვრებაში რაღაცა აი ვაკეთებდი მივიდოდი მერე მეწყებოდა რაღაცა პერიოდი მარტო უნდა ჩავკეტილიყავი ჩემ თავში გადამეხარშა მერე ისევ ვიწყებდი, აი ესე იყო მერე ლექციები ის მამარდაშვილის ინსტიტუტი რო გავაკეთეთ, მერე მივხვდი რომ всё ნონა ეს ეტაპი ამოწურე და ეხლა მე თვითონ მჭირდებოდა სხვა მარტო ყოფნა, რომ სხვა ეტაპზე მე გამეკეთებინა ჩემ თავში აი ეს რაღაცა ჩაღრმავება და ამ დროს ძალიან პროექციები რო გადადის მრავალზე, მრავალი შენი თვისება გამოდის და უფრო ესე მარტივია დანახვა და ორი ადამიანი ერთ სივრცეში რო ჩაკეტო, ისინი საბოლოოდ დახოცავენ ერთმანეთს, იმიტომ რომ მთელი დემონები. ხო. ეხლა შენ ახსენე, აი ეს ცვალებადი პერიოდი ხან ხალხში და სოციალიზაცია და ხან აი მარტო ხარ და ამ დროს ერკვევი შენ თავთან და მოდი ბოლო კითხვას ამას დაგისვამ, იმიტომ რომ რაღაც ამ ბოლო დროს ძალიან ბევრს ვფიქრობ ამაზე და მაინტერესებს შენი აზრი. როგორ უნდა გაარჩიოს ადამიანმა დეპრესია აი იმისგან, რასაც ვთქვათ იუნგი უწოდებდა ინდივიდუაციას. ეს ინდივიდუაციის პროცესი ხო არ ხდება, მარტივი არ არის რა. ამ დროს ადამიანი აი ამ თავის დემონებსაც და ამ ყველაფერს ხო ეჯახება და ეს უნდა გადალახოს იმ რაღაც ქვესკნელიდან ამოვიდეს და ზევით ავიდეს. ორი სრულიად სხვადასხვა პროცესია. მაგრამ აი რაღაცით გავს თითქოს ერთმანეთს. ანუ არა, დეპრესიით არა, სიმძიმით. დეპრესია არა. დეპრესია პირიქით იქ ჩაკეტილი ენერგია, უნარობა არაფრის სურვილი. ინდივიდუაციის პროცესს ახლავს თავისებური სიმძიმე, შეიძლება ქაოსური შეგრძნება, მაგრამ არა დეპრესია და ინდივიდუაციის პროცესში პატარ-პატარა თავისუფლებები მიდის, აი ყველა გამოწვევაზე. მე ინდივიდუაციის პროცესს უფრო შევადარებდი, მაგალითად, აი მითოლოგიური გმირის გზას, რომელიც მოგზაურობაში მიდის, ხშირად აი ფროდოზე ვსაუბრობ ხოლმე ბეჟდების ბრძანებლიდან, ხო, აი ყველა პერსონა ბეჟდების ბრძანებლის არაგონი, ფროდო ერთი პიროვნება, გარეთ გამოსახული რაინდი, ფროდო თავმდაბლობა, რომელიც ბოლოს ეს ანადგურებს ყველაფერს, ხო, რაღაცა. აი მე უფრო ამას შევადარებდი, რომ მიდიხარ, ხან ცუდად ხარ, ხან კარგად ხარ, ხან იაზრებ, ხან ვერა, მაგრამ დეპრესია ეს უფრო რაღაცა გაყინული შინაგანი რესურსია და მდგომარეობა. ანუ გაყინული შიშია, მოდი ხო, აი იცი რატო გეკითხები? მე მაგალითად რომ მქონდა ეგ პერიოდი, ეს დამეწყო 35 წლის ასაკში და დეპრესია? დეპრესია არა. უბრალოდ ხალხს ეგონა რომ დეპრესია იყო. აი მე როდესაც აღარ ვიყავი ისეთი აქტიური და რაღაცა მხიარული და მომღიმარი და რაღაც ეს რა ქვია შეკრებების რაღაცა შუაგულში და ასე შემდეგ. ნუ ეს იმიტომ, რომ მათ უბრალოდ არ იციან რა არის დეპრესია ხვდები და თუ შეხედეს, რომ ადამიანი იცვლება, თვალში ხვდება და დეპრესია არაფერ შუაში ადამიანს უდგება ინტროვერტული პერიოდი, უკვე დაფიქრების და აქ ადამიანი იცვლება. მე აბა როგორ ვარ შეცვლილი, მე საერთოდ სულ სხვა ხასიათები მქონდა. ეს ბუნებრივია, როდესაც ღრმად შედიხარ შენს თავში, გარე სამყარო კარგავს თავის ბრწყინვალებას. და ისევ ეს აი შენი თქმით ხაზები რო ამბობ, ანუ რაღაც საზღვრები და ჩარჩოები, ხო? თუ ამ ჩარჩოს მიღმა, ის რაღაცა ისეთია, არ არის კარგი და არ არის სწორი და ამ დროს ადამიანი მოგთხოვს, რომ რატო არ ხარ ისეთი, როგორც ჩვენ ყველა და ეს მათ თვალში აღიქმება როგორც დეპრესია, როგორც ცუდი რაღაც, როგორც ნეგატიური და ამ დროს ადამიანი შეიძლება გადიოდეს ძალიან მნიშვნელოვან პერიოდს თავის ცხოვრებაში, რომელიც მიიყვანს სადღაც, ახლა მე არსად არ მივსულავ ჯერჯერობით, მაგრამ ეს ამ პროცესში რო ვარ, ამას ნამდვილად ვგრძნობ. ამიტომ სალომე, მან ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამ გზაზე დგები, საერთოდ არავის აზრი აღარ უნდა გაღელვებდეს და მარტივად ჩახსნა, აი შენ რომ მკითხე, წასულ ხარ უთქმელად, ხო? წავსულ ხარ, როცა ხვდები, რომ იქ ნუ ისენი სხვაგან წავიდნენ და შენ სხვაგან ეხლა ვერ დაიწყებ ახსნას, რომ აი გამარჯობათ, მე კაი ყოფილვარ ვფიქრობ. უბრალოდ უნდა წახვიდე შენი გზით რა და ჩვენ საერთოდ ერთი რამეა, რაზეც მე მინდა რომ ადამიანებმა იფიქრონ, ჩვენ ყველგან დროებით ვართ. ოჯახშიც, შვილებთანაც, პარტნიორებთანაც, მეგობრებთანაც სამწუხაროდ ყველგან დროებით ვართ. რაღაცა პერიოდი, მე ბავშვობის მეგობარი მყავდა, ეს საუკეთესო ვიხსენებ დღესაც, მაგრამ სადღაც ამოიწურა ჩვენი, სხვადასხვა გზით წავედით. ეს იყო საუკეთესო პერიოდი ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ იყო დამთავრდა, ხვდები? ეს არის, ყველაფერი იწყება, მთავრდება. ანუ ფსიქიკა გადის რაღაც გზას, გაივლის, ამოწურა, ის პროექცია თუ ამოიწურა, იქ არსებული შინაარსებიც იწურება და ეს შინაარსები არის გარეთ უკვე პროეცირებული ადამიანებზე და იქაც ყველაფერი ქრება. აი ესეთია სტრუქტურა ჩვენი ფსიქიკის. მოგვწონს თუ არა? ძალიან დიდი მადლობა ნონა ამ საუბრისთვის. შენ მე მგონი კლიენტი გირეკავს იმდენჯერ. არა, მე ჩემი შვილი მირეკავს, რა თქმა უნდა. ესე აფეთქება ჩემ შვილს შეუძლია მარტო. ვინმე სხვა რო უჭირს რამე ხო არ ხდება. არა, მე ვიცი, როდესაც ესე ტელეფონი ერთ-ერთი ჩემი შვილია, რომელიც არ დაგანებებს და ნამ არ უპასუხებ და მივწერე უბრალოდ მუშაობ. მადლობა ძალიან დიდი. მე მგონი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო და ბევრი ახალი მნიშვნელოვანი რაღაც საკითხები მიიღო დღეს, რომელზეც დაფიქრდება და იფიქრებს და რაღაც ბუნდოვანება თუ იყო აქამდე, ცოტა ნათელი მაინც მოეფინება. ძალიან გამიხარდება ესე თუ. მადლობა დიდი. მადლობა ნონა, მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ თუ მოგეწონათ დღევანდელი საუბარი, გთხოვთ ეს გამოხატოთ თქვენი მოწონების ღილაკზე დაწყაბებით, კომენტარის დატოვებით და რაც მთავარია არხის გამოწერით. მე ერთი კვირით გემშვიდობებით დროებით.